ხმაური და დაპირისპირება პარლამენტის პლენარულ სესიაზე ფრაქციის ევროპული საქართველოს წევრმა ელენე ხოშტარიამ პარლამენტში სხდომათა დარბაზში ბანერი წარწერით არამედიაზე შტურმს გააკრა. მას მანდატურებმა წინააღმდეგობა გაუწიეს, თუმცა დეპუტატმა ბანერის გაკვრა მაინც მოახერხა. ხოშტარიას თქმით, ეს არის პროტესტის ერთგვარი ფორმა და ის სოლიდარობას უცხადებს ყველა იმ ადამიანს, ვინც მედიაში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით წინააღმდეგობას გამოხატავს. მოგვიანებით ელენე ხოშტარია მანდატურებმა სხდომათა დარბაზიდან ბანერის გაშლის გამო გააძევეს, რასაც ხმაური და დეპუტატებს შორის დაპირისპირება მოყვა. პარლამენტის თავმჯდომარის შეფასებით, გამოხატვის ასეთი ფორმები ხელს უწყობს კონფრონტაციული გარემოს ჩამოყალიბებას. არ გვაძლევენ საშუალებას, რომ ეს გამოკვეთეს, ეს არის პროტესტის ფორმა საზოგადოებრივმა უწყებელზე და რუსთავი ორზე რაც ხდება იმ შეტევის და რა თქმა უნდა მათ ამის ეშინიათ, იმიტომ რომ ეს პარლამენტი გადაიქცა უბრალოდ ნოტარიუსად და რაღაცა რობოტების შეკრებას, რომლებიც მხოლოდ პროცედურებზე ლაპარაკობენ და რეალური დებატი, რეალური ქვეყანაში მიმდინარე პროცესების არ არის. წარწერა არის ძალიან მარტივი, რომ არა მედიაზე შეტევას და აი სწორედ ამ ჭრილში დღეს ის რაც ხდება რუსთავთან დაკავშირებით საზოგადოებრივ მაუწყებელში და ასე შემდეგ სოლიდარობის გამოხატვის ერთ-ერთი საშუალებაა, ფიქრობ, ძალიან უწინარე პოლიტიკური მეთოდი.